დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა ჩვენგანმა კაფე პოზიცია დააფიქსიროს დღევანდელ რეალობაზე და მინდა თითოეულმა ადამიანმა, ვინც ყოველდღე გამოდის საქართველოს მომავლის დასაცავად, იცოდეთ, რომ ჩვენ ვართ თქვენს გვერდით და არა ნებისმიერ ქმედებას, რომელიც საფრთხეს შეუქმნის საქართველოს მომავალს. აუცილებლად ვემიძინები ძალადობას და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ კანონს უკან გაიწვევენ, იმიტომ რომ რაც მე წავიკითხე, არაფერში არ გამოგვადგება ეს კანონი. არა ძალადობას, არა ამ კანონს, რომელიც ამდენ პრობლემას იწვევს და ის ახალგაზრდები, ვინც ქუჩაში დგანან, თუ ნაციონალები ან უცხოეთის აგენტები გონიათ, ჩემი აზრით ვერ ხედავთ ვერაფერს, რადგან ამ ადამიანებს მართლა თავისი ქვეყანა უყვართ და მზად არიან ბრძოლისთვის. და ყოველგვარი ზედმეტი იალის მიკერება ჩემი აზრით უადგილო და ზედმეტია. სანამ სიტყვის თავისუფლება გვაქვს, მანამდე უნდა ამოვიღოთ ხმა ჩემი აზრით და მერე გვიან იქნებოდა. ამიტომ დავდგეთ ისტორიის წორ მხარეს. ჩვენ იცოდეთ, რომ იუთუბერები ვართ ერთად და ვართ ხალხის გვერდით და მინდა რომ ეს ყველაფერი კარგად იგრძნოთ თქვენ. მე ყოველთვის იმას ვიძახდი, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში და ახლაც იგივე აზრზე ვარ და არა რუსეთს, არა ყველაფერი იმას, რაც მიგვექაჩება რუსეთისკენ. მინდა რომ ჩვენი მომავალი არის ევროპაში. მინდა უთხრა არა კანონს, არა აქვს მნიშვნელობა ეს კანონი რუსული იქნება, ესპანური, ქართული თუ ამერიკული. ერთადერთი ფაქტი ისაა, რომ ეს კანონი საქართველოში არეულობას იწვევს და გვაშორებს ერთმანეთს. მეგობრებო, დროა გავერთიანდეთ, დავივიწყოთ ლიდერები, დავივიწყოთ პარტიები. ეს ის დროა, როცა უნდა გავაპროტესტოთ ის კანონები, რომელიც ცუდად აისახება საქართველოს მომავალზე, იმიტომ რომ ჩვენი ყველას მიზანია მშვიდობიანი საქართველო და განვითარება. მოკლედ, ძალიან მიხარია, რომ იუთუბერები ერთ აზრზე ვართ და მაქსიმალურად გვინდა, რომ ეს ჩვენი პოზიციაც დავაფიქსიროთ და გამოხატოთ ჩვენი, უბრალოდ ხალხის გვერდით კი არა, ხალხში ყოფნა, ესე ვთქვათ. და რაც ყველაზე მთავარია, კანონი, რა თქმა უნდა, გასაწვევია, იმიტომ რომ კანონი, რომელიც იწვევს ესეთ ძალადობას, რომელიც უკვე მოხდა, სრულიად შეუსაბამოა ყველაფრისთვის და კიდე იმის თქმა მინდა, რომ იდეაში, როდესაც ხედავთ, რომ ეს რაღაცა, ეს კანონი გვაშორებს ევროპას, თვითონ ევროპისგან ვიგებთ ამას, ყველაფერი ნათქვამია, ხო? და არ ვიცი სხვანაირად რა ენაზე უნდა ვთქვათ, ის რომ არ გვინდა ეს კანონი, გვინდა ევროპისკენ და გვინდა მშვიდობა. არა ძალადობას, გვაცადეთ მშვიდობიანი აქციის ჩატარება. შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით მაქვს ჩვენ კაფე პოზიცია და ეს არის ის, რომ ევროპული ღირებულებები არის ის, რაც ჩვენს ქვეყანაში მინდა და ამასთან არ მინდა არაფერი, რაც ქართველს გადაკიდებს. ამიტომ ფიქრობ, რომ ვერაფერი ვერ გადაწონეს იმას, რაც ხდება მაშინ, როდესაც ქართველი ქართველზე ჩხუბება და ყველანაირი მიზეზი, რომელმაც შეიძლება ეს გამოიწვიოს, უნდა გავიწვიოთ. უნდა მორჩეს და არ უნდა იყოს ჩვენ სამყაროში, იმიტომ რომ როდესაც რაღაცა გვაწუხებს, უბრალოდ ვიშორებთ, ხო? ეს ძალიან გვაწუხებს, ასე მგონია. ასეთი მნიშვნელოვანი სიტუაცია ქვეყანაში ძალიან იშვიათად არის და იმედია მომავალში საერთოდ აღარ იქნება, მაგრამ სანამ აღარ იქნება, მანამდე აუცილებელია, რომ ყველამ ჩვენი წილი ინდივიდუალური პასუხისმგებლობა ავიღოთ, დავდგეთ ერთად ჩვენი ქვეყნისთვის. ბევრი გვიცნობთ სხვადასხვა სახალისო ამბებიდან, მაგრამ დღეს ვართ ძალზედ სერიოზულები, იმიტომ რომ ეს სერიოზულობა ჭირდება ჩვენს ქვეყანას, ჭირდება ჩვენს ხალხს. ბევრმა ადამიანმა დაწერა ის, რომ სად არიან იუთუბერები. იუთუბერები ვართ იქ, სადაც უნდა ვიყოთ. ერთმანეთის გვერდით, ხალხის გვერდით. ეს კანონი უნდა გავიწვიოთ უკან. და მეორე, ძალადობა, რომელიც არანაირად არ არის გამართლებული. არც მაგრამით, არც ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის მიწებებით. მნიშვნელოვანია იუთუბის ერთიანობა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კანონი არც ერთ შემთხვევაში არ არის მისაღები, იმიტომ რომ გვაშორებს ევროპისგან და იწვევს დაპირისპირებას, რაც არ ღირს იმათ, რაც შეიძლება მეორე მხარეს არგუმენტად იყოს, არა ამ კანონს. ალბათ ისედაც ნათელია, რომ ეს კანონი გასაწვევია და არ ვარგა, მაგრამ მე დღეს აქ არ ვაპირებ კანონზე საუბარს, იმიტომ რომ ვარ გაბრაზებული, რადგან როდესაც ჩემხელა ადამიანები გადიან ქუჩაში საკუთარი აზრის გამოსათქმელად, მათ არ ვევენ, საკუთარ თავზე გამომიცდია ეს ყველაფერი და ამიტომ ხარს გიჭერთ ყველა, აქაც სტუდიაში და მანდაც გარეთ. მოტყუება და რუსეთში გაღვიძება, ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია ახალგაზრდებისთვის და ამას არ დაუშვებთ საზოგადოების არც ერთი წარმომადგენელი. ამ კანონის მიღებით ყველაზე დაუცველად ვიგრძნობთ თავს ჩვენივე ქვეყანაში და სამუდამოდ ჩამოვშორდებით ევროკავშირს. დაფიქრდით, რა კანონი უნდა ღირდეს იმისთვის, რაც ხდება დღეს რუსთაველზე. რა კანონი უნდა ღირდეს იმისთვის, რომ დაუშორდეთ ევროპას.
Rashina არსის არ უნდა კონდეს ამ კანონს ფაქტია, რომ ხალხის აზრი არის სხვა და კანონი და ზოგადად სახელმწიფო არსებობს ხალხისთვის. ეს კანონი არის უკანგასაწვევი და აუცილებლად მივახწევთ ამას. მოგესალმებით მეგობრებო, მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ ისეთი კანონის, რომელიც ქვეყანას ორ ნაწილად გაყოფს და დააპირისპირებს ერთმანეთს, რომელიც მერე გამოიწვევს ძალადობას, არა ძალადობას რა თქმა უნდა და მოგიწოდებთ გაერთიანებისკენ. დღეს ჩვენი ქვეყნის თავისუფალი მომავალი ძალიან დიდი რისკის ქვეშაა. არა ყველა კანონს, რომელიც ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგაა, არა იმ ძალადობას და უსამართლობას, რომლებსაც ხედავთ ამ დღეების განმავლობაში. მოკლედ და კონკრეტულად კანონი უკან არის გასაწვევი, რადგან ეს ეწინააღმდეგება ჩვენი ქართველი ხალხის სურვილს. ეს არის და ეს. ყველა, ვინც აქ შევიკრიბეთ, ფიქრობთ, მიმაჩნია რომ ყველა ფიქრობთ ეგრე, რომ კანონი, როგორც ამა დაუძახოთ ამას, რუსულს დაუძახებთ, თუ არის რუსულიო, არ არის რუსულიო, არ აქვს მნიშვნელობა ჩვენთვის ამ შემთხვევაში, გონია რომ არაფრად ისეთად არ ღირს არც ერთი ესეთი ტიპის კანონი და გვაქვს იმის სურვილი რომ მოგიწოდოთ ყველას ვისაც მაგის ძალაუფლება გაქვთ, ეს კანონი გაიწვიოთ, გაიტანოთ, ისევ როგორც ეს გააკეთეთ შარშან, თუ შარშან გაიტანეთ, წელსაც შეგიძლიათ რომ გაიტანოთ. არ ღირს იმად, რაც ახლა ქვეყანაში ხდება და ძალიან გთხოვთ, ქვეყანას ნუ არევთ. დღესაც ქვეყანაში ხდება არის ძალიან რთული სანახავი და ამიტომ მე ვგმობ ძალადობას, თვლი რომ საქართველოს ადგილი არის ევროპაში და მინდა რომ ამ ქვეყანაში ნათელი მომავალი ვიხილო, როგორც ჩემი, ასევე თქვენი და სხვა ჩემნაირი სტუდენტებისთვის. მოკლედ სიმართლე რომ გითხრათ, მე პირადად პოლიტიკა და კანონები დიდად არ მესმის, რა, მაგრამ საკმაოდ კარგად მესმის გეოგრაფია. და ესე დასკვნამდე მივედი, რომ ბაიკალის ტბაზე დასვენებას მირჩევნია, რომ კომოს ტბაზე დავისვენო, რა. და არა ძალადობას, რა თქმა უნდა. ამ კანონის მიღებას არ ამართლებს არც ერთი არგუმენტი და მე მგონია, რომ ყველას უნდა გვერჩინოს დემოკრატიულ ევროპაში ცხოვრება და არა იმ ქვეყანაში, სადაც კანონები იქნება კონტროლის მექანიზმად. მე მინდა ჩვენმა შვილებმა ისუნთქონ სუფთა ჰაერი და არა ცრემლსადენები. ერთად დავდგეთ ხვალინდელი დღისთვის. ჩვენ ვდგავართ ქართველი ახალგაზრდების გვერდით და ვეწინააღმდეგებით ნებისმიერ კანონს, რომელიც იწვევს ხალხში ასეთ პოლარიზებას, დაძაბულობას და იმ საშინელ ძალადობას, რომელიც ვიხილეთ წინა დღეების განმავლობაში. ჩემი პოზიცია არის მარტივი. ვეწინააღმდეგები ყველაფერს, რაც ეწინააღმდეგება ხალხს. თვლი რომ ყველაფერი, რაც ამას იწვევს, არის უკან გასაწვევი. მადლობა. როცა ყველაფერი ასე თუ ისე კარგად იყო, რა საჭირო იყო ამ კანონის კიდე მეორედ თავიდან გამოტანა და საზოგადოების ისევ გახლეჩვა. მოკლედ არ გვინდა ეს კანონი ერთად დავდგეთ ძალა ერთობაშია. პირველ რიგში ყველას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ, ვინც დაუღალავთ და მთელი სული და გულით გახართ ჩვენი ქვეყნის გვერდზე და რა თქმა უნდა მეც წინააღმდეგი ვარ ამ კანონის და მეც თქვენს გვერდში ვარ და იმედია რომ გავიმარჯვებთ და ყველაფერი კარგად იქნება. სოფლიოში არ არსებობს ძალა, რომელიც უფრო ძლიერი არის ვიდრე სიყვარული. სიყვარული გაგვერთიანებს მთლიანად ერთს და მთლიანი ერთში მე გულისხმობ იმ აქციაზე ყოფ ადამიანებსაც, რობოკოპებსაც და პოლიტიკოსებსაც. ყველა ერთიანად თუ არ გავერთიანდებით, არ გამომავ არაფერი და მე გულისხმებში მჯერა და დიდი სურვილი მაქვს, რომ თქვენს დაიჯეროთ, რომ ყველაფერი მაგრად ამთავრდება ისე, როგორც მთლიანად ქართულ ერთს უნდა. სიჩუმის დრო არ არის, იუთუბერები ვდგავართ იქ, სადაც დგას ჩვენი ხალხი და ჩვენი ისტორია. მეგობრებო, სასწორზე დგას ჩვენი ქვეყნის ბედი. ეს კანონი და პროცესები გვაბრუნებს ცუდ წარსულში. საქართველოს მომავალი ევროპაშია, არა რუსეთს. ეს კანონი გვაშორებს ევროპას, ევროპას, რომელმაც ბოლო 20 წელში საქართველოში 700-ზე მეტ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს გაუკეთა რესტავრაცია. ამიტომ არა ამ კანონს წინ ევროპისკენ. მე პირადად საერთოდ არ ვემხრობი ამ კანონს, მე მიჯნები და რავი, რაც ამაზე იყო საუბარი შარშანდელიდან დაწყებული და წელსაც დგავარ იქ, სადაც არის ხალხი, იქ სადაც არის საღიაზრი და მე მინდა რომ თქვენ გთხოვოთ რომ ზუსტად კარგად დაუხსნათ თქვენს მეგობრებს, თქვენს მშობლებს, ვისაც ეს არ ესმის, გააგებინოთ და ყველამ ერთად ერთიანი ძალით ვსადოთ რომ რამენაირად შევცვალოთ ჩვენი ქვეყნის მომავალი. უკეთესობისკენ, რა თქმა უნდა. დღეს ისე როგორც არასდროს, ყველანი უნდა ვიდგეთ ერთად, ვისაც ამ ქვეყანაზე გული შესტკივა. არა ძალადობას, არა რუსეთს. ეს კანონი გვაშორებს უკეთეს მომავალს და გვაახლოებს ნაცნობ წარსულს. თან არც ის ესასიამოვნო წარსულს. ქუჩებში მშვიდობიანი მოქალაქეების დარბევა და ცემა რა თქმა უნდა მიუღებელია, ასევე მიუღებელია ახალგაზრდების რაღაც იალიხების მიწებება, ეს წარსულში უკვე გამოვიარეთ და უკადაბრუნება აღარ გვინდა. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქვეყანაში შეწყდეს ძალადობა, ჩაგვრა და რაც შეიძლება მალე ვიხილოთ საქართველოს ევროპაში. მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელიც ევროპული საქართველოს და ხვალინელი უკეთესი მომავლისთვის იბრძვის. გაიწვიეთ ეს კანონიდან უქმნით დაპირისპირების ხელოვნურ საფუძველს ქართულ ხალხს შორის.
მე ვირჩე ევროპას და არა რუსეთს. ჩვენ ყოველთვის ვგავართ ქართველი ხალხის გვერდით. რა თქმა უნდა, მხარს უჭერთ ჩვენს ევროპულ მომავალს და ვგმობთ ნებისმიერი სახის ძალადობას. ჩვენ ქართველი იუთუბერები ვართ რუსული კანონის მოწინააღმდეგენი. არა რუსულ კანონს და კი თავისუფალ და ევროპულ მომავალს. შენ ამ ვიდეოსგან რადიკალურად განსხვავებული აზრის მქონე ადამიანს მოგმართ. სადაც არ უნდა იყო, რასაც არ უნდა აკეთებდა, როგორ ძალიანაც არ უნდა ჭირდებოდეს, ეხა ეს ყველაფერი არ ხის. არაფერი და საკუთარი ქვეყნის მომავალზე უფრო მნიშვნელოვანია. აი აქ ვინც ვართ, ყველას გვინდა ევროპა და ევროპული მომავალი. ჩვენი მომავალი ევროპაშია. მე როგორც ერთი ჩვეულებრივი მოქალაქე, ჩემი ვალია დღეს რომ აქ აი ამ ადამიანების გვერდით ვიდგე, იმიტომ რომ მინდა თავისუფალ საქართველოში ცხოვრება, მინდა რომ ჩემმა შვილმა იცხოვროს თავისუფალ საქართველოში და წინ ევროპისკენ. სანამ რუსეთის ბატონობისგან სრულიად არ გავთავისუფლდებით, მანამდე ვერ გავიგებთ ვინ ვართ, რა ვართ, რა შეგვიძლია, რა ვგძნობთ და რა ვფიქრობთ, არა რუსებს, კი ევროპას. გარუსება რო გდომოდა 200 წელი გქონდა ამისათვის. ეხა გვიანია, აღარ გამოვაიგამბავენ. თუ გვინდა რომ შემდეგ მშვიდობიან პროცესზე ისევ არ გაგვახონ, დღეს უნდა მოიღოთ ხმა და ერთად უნდა დავდგეთ ამ კანონის წინააღმდეგ, რომელიც ძალიან ცუდად შეიძლება შემოგვიგულდეს. ჩვენ გავართ იმ ღირებულებების გვერდით, რომლისთვისაც ჩვენი თანატოლები და მთელი საქართველო იბრძვის. არა ძალადობას, ჩვენი გზა ევროპაში. საქართველოს ერთადერთი გზა არის ევროპა, სოლიდარობა ყველა დაშავებულ ადამიანს. რუსეთი არის ჩვენი მტერი და არის დედამიწის კიბო. გაუმარჯოს დამოუკიდებელ ერთიან ევროპულ საქართველოს. ერთადერთი სწორი გზა არსებობს და ეს გზა ევროპისკენ მიმავალი გზა არის, რომელსაც რუსეთი ვერასდროს ვერ შეუშლის ხელს. ჩვენ ყოველთვის ვიმარჯვებით და კვლავ გავიმარჯვებთ. YouTube-ი თუ გევესება, ეგ იმიტომ, რომ აფასებს ინდივიდუალიზმს და იცი თავისუფალი სიტყვის ფასი. ხო და თავისუფლება არის ევროპაში, არა ნებისმიერ კანონს, რომელიც გვაშორებს ევროპას. მადლობა იმ ხალხს, ვინც აქციაზე გახართ. მართლა საღოლ, უეჭველი იმსახურებთ ევროპულ საქართველოში ცხოვრებას. მე რატომ გას ვირჩევ ბლოგებს მიუხედან და არა კრასნოდარიდან, არა რუსულ კანონს. უბრალოდ საშინელი სანახავია რაც ხდება დღეს ჩვენ ქვეყანაში და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ახალგაზრდები ერთად დავდგეთ. ქართველი იუთუბერები არ ვეთანხმებით ამ კანონს, ქართველი იუთუბერები ვგმობთ ამ კანონს, არა რუსულ კანონს. ჩვენ გვინდა ევროპა, ევროპული მომავალი, გეზი მხოლოდ ევროპისაკენ. არა რუსულ კანონს და დარწმუნებული ვარ თუ ხალხი ასე ერთიანად და ერთმუშტად ვიდგებით, ვერც ერთი მთავრობა ვერ დაგვამარცხებს და ჩვენც და ჩვენი შვილებიც ვიცხოვრებთ ევროპაში. ჩვენი ქვეყნის ისტორიული არჩევანი არის ევროპა, ჩვენ არ დავბრუნდებით რუსეთში, არა რუსულ კანონს.